დილა მშვიდობის ძვირფასებო. როგორა ხართ აქ მოხალის მანქანის რაღაცა უდევს და ამიტომ არის რომ ესე გადავდივარ, გაიტანს ეხლა უკვე. და პომადაც მოასწრო, უყურე როგორ გისვია. მე ხო გიკეთებ დედი, ჰა? ადას თმას შევჭერი, იმიტომ რომ ქვემოთ ძალიან უჭირდა დავარცხნა და აი ეხლა ადექი დედიკო ერთი წამი, არ დადექი სკამზე დედ. დედიკო ის პომადა მოიშორე და მე იმას ვიზამ. მამ ესე. აი, მობრუნდი აი. მაგრამ სამაგეროდ ეხა ევარცხნება, შევინახე ის ძველი თმა. დაიცადე, დაიცადე. კაი, შედი ბნიო, დე. მომე ის პეპელა, პეპელა მომე. პეპელა. მე აქ ვაქვს. აგერ. აგერ პეპელა. და აი. ძვირფასებო. ეხა რატომ მოვედი პირველ რიგში მერე არ დამავიწყდეს. გავჩერდები და გიყურებთ ისე ვილაპარაკებ. მოკლედ. გუშინ ვერ მომახერხე ვერანაირად, მისვლა მოსვლები მქონდა, ამიტომ ვერ მოვახერხებდი. ეხა რის თქმა მინდა. ძალიან კი სტატუსი თუ რა ქვია მაგას დავწერე, მაგრამ მაინც მინდა მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს უღრმესი მადლობა, რომ მომილოცეთ. არ დაგინანებიათ და არ დაგიშურებიათ თბილი სიტყვები იქნება ეს თუ კეთილი სურვილები და ძალიან, ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს. უღრმესი მადლობა. ძალიან მიყვარხართ, გაფასებთ და იმედია დრო და დრო ერთმანეთს სადმე მაინც გადაგუყარებს უფალი უფლის ნება. იმედია ძალიან მოხარული ვიქნები და ძალიან გამიხარდება. ასე რომ ნახოთ მომავალში რა იქნება და როგორ. შევხედოთ. კიდევ და კიდევ უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენგანს. ეხლა საქმე დღესაც მაქვს, რა თქმა უნდა, ახლახანს ავდექი, 12 საათი არ არის. ამიტომ ლოგინი არ დავალაგე, იმიტომ რომ მინდა გარეთ გავიტანო, მაგრამ იქ აივნიდან აივანზე წვეთავს, ხო? წვეთავს ისე? კი. ხო და აი ეს გუშინაც მაგიტო არ გავიტანე, არა და რა კაი ამინდი იყო. მოკლედ ეს მომეწონა ძალიან, თუმცა ეხა თავსაც იმ შამპუნით ვიბან, რაც თამუნამ გამომიგზავნა და ბოლო მქონდა წუხელი, იმიტომ რომ მუხრანიმაც მომპარა და ძალიან მაგარი ყოფილა. ეხა ამას დავარცხნელი არ ეტყობა, მაგრამ ნახეთ რა არის, ჩვეულებრივად გამოდის ხელი და ძალიან, ძალიან, როგორ გითხრათ, რბილია ჩემი თმა. ეს მომეწონა ძალიან ეს კრემი, როდის იმ დღეს ვიდეო რო გადავიღე, ეს მქონდა წასმული და ძალიან მაგარია. ზუსტად ის ამომიღია, რომელსაც მოვაკელი. სულ ცოტა აღარ ყოფნის. რა არის? დედიკო, მერე გაგიკეთებ მე. კარგი? ეხა არ მოიტიტყნო. არ მოიტიტყნო, კაიდე. თან უნდა ჩაგაცვა ეხა. მოკლედ ამას წავისვებ და მერე ამათაც ჩავაცმევ. გუშინ კი მოვიშორე. ცოტაზე მქონდა როდინდელი იმ დღის მაკიაჟი, იმიტომ რომ იმ ღამით არ მომიშორებია. გაიტან? გაიტან ეხა? არა, რაც გავიტან, არ უნდა გავშალო და დავამტვერ სასრუტო ერთი წუთით. ყველგან არ მეყო. მაშინ აქ კი არა, აი აქეთ გააკეთე. იქეთ? ხო. იქ რატო არა? გასასვლელთან. და მერე გავიტან. აი, დამაცადე ერთი წამი, ერთი წამი. ყავა მინდა ხალხო, დავლენოთ ყავა. ყაფე გინდა? მოკლედ. აი ეს. ძალიან ძალიან მაგარია ყველაფერი ეს კრემიც, და საერთოდ ყველაფერი თამუნას მადლობა კიდევ და კიდევ. აი ეს რა დასათამაშო. წყალს ჩავასხამ. გასარეცხები, როგორც ყოველთვის, მე არ მელევა. წუხელ ყველაფერი, აქაც ჩავალაგე, იქაც ჭიქები, ყველაფერი გავწმინდი, გავავსე, მაგრამ ჩაი რო დავლიე, მუხრანი ბლინჩიკები შეათხო და ფაფა რო გავანთავისუფლე კიდე, ესენი მიდევს. ხო და ეს ტაფა ბლინჩიკები მანამდე გავათბო კიდე შუადღეზე, მერე ამით იმაზე არაფრით არ გაათბო. ერთხელ ხო შევათბეო და ეხა არა, ამაში ხორცი მიდევს მუხამ დილით. მოკლედ, ძვირფასებო. აი ეს დამრჩა ტორტიდან. მე არ მინდა ტორტი. აი ეს მეტი არა. ხო და მუხამ და მე უნდა გავიყოთ. გამიყავი რომ მითხრა მოკიტო. ასე რომ გავიყოფთ და მე ყავას გავიკეთებ. მოკლედ აქ ქვაბი მიდევს, რომელიც ამოსახეხი მაქვს შიგნით, იმიტომ რომ ხომი მიმეწვა და მუხამ მითხრა რომ იმას მე გაგიკეთებო თავისი იმით, რა ქვია. რა ქვია ხალხო? ხო დედი. ეს მე დაძილე. ბარგალკაა თუ რა ვიცი რაც არის მაგის. ხო და მოკლედ რამდენი ხანია ეს ვიდეო არ მქონია და სულ მინდოდა რომ დილა ყავით დამეწყო და ყველაფერზე. ხო დედიკო, ამაზე გარეცხვას ყველაფერს თვალი დავქუჭე და ეხა მივალ მე. ხო და დავლიოთ ყავა. დე სად არის ჩივი? აი ეს როდის ღა იქნება ხუნთ? ამიტომ გამოვიტანოთ ეს ჩემი ჩაიდანი და მე რომ ვიყოფ აი იმდენ ცოტას. ავიღებ ეხა. ტელეფონი გასადენი კი მაქვს, მაგრამ მოკლედ ძვირფასებო, ნახეთ, ამ ოთხში დამრჩა რაღაცები, ყველაფერში ჩაყარა მუხამ, ყველაში ერთი დარჩა მარტო. ცარიელი. იმაში იქ მიდევს უცხო და იმას ჩავდებ. ქონდარია, წითელი წიწაკა არის დავქვილი მარილით, ყვითელი ყვავილია, მარილი, ეს მე მგონი ძირაა თუ ქინძი, ხალხო ვერ ქინძია, არა ძირაა მგონი. ვერ გამირჩევია, ღმერთო დიდებულო, სოდა, საფუარი და მოკლედ ერთი დამრჩა, ამაში ჩავყრი რამეს. ხო და ამ საფუარისთვის სხვა რამე რომ ქონოდა არ ჯობდა, თუ იქ იყოს. ეს ოთხი დამრჩა, ჩემ დას ვუთხარი რომ ამათ დავაცარიელებ და შევუნახავ თვითონ, ასე რომ ამათაც რამეში გადავიტან, ეხლა ხო ვერ გადავყრი. აი, ჩართვა დამავიწყდა, ამდენ ხანს კი არ ხდებოდა. დედიკო, ამდენი სკამი რა გინდა? არ კი? მე დედი, ერთი ჯერ დავჯექი. ხო. სხვა ყველაფერი აქ ჩავალაგე. როგორც მქონდა, ყველაფერი გავწმინდე და ისე. მოკლედ, ერთი ნაბორის ჩანგალი მაკლია. ერთი ნაბორის ქეფში მაკლია. მახსოვს რომ ვიღაცას, ანუ თუ სუფრა მაქვს ან რამე, რომც არ მქონდეს, თუ რამეს ვაცხობ. ეხა კი არ გაჩვენებთ, მაგრამ ყოველთვის გადამაქვს ხოლმე. ვატან ადამიანებს და ან მივუტან ხოლმე და ქეფში მაკლია. არ მახსოვს ვის მივეცი. აი ეს ქეფში მაკლია, პატარა მაქვს და დიდი, ესე იგი ტორტი მაქვს იმაზე მიცემული და არ მახსოვს ვის მივეცი. ხო და იმედია თვითონ გაახსენდებათ, არ ვიცი.. მოკლედ ეხა მე არ მინდა რომ ბევრი მივირთვა, ასე რომ ამ პატარა ნაჭერზე დავკმაყოფილდები დილით. მუხტარი მეუბნება რომ ერთ კვირაში გასუფდებიო და ანუ მოიმატებო იმას, რაც მაგალითად დამაკლდა ეხა ამ თვეებში და მე ვეუბნები რომ მოდი დამენიძლავე და რას მეუბნება იცით? ანუ არ უნდა რომ წააგოს, არ მინდაო რომ წავაგოო და მაგიტომაც არ დაგენიძლავებიო. კაი, ეს შევინახოთ. მუხას მოუჭრი და კიდე დამრჩება ყავის. მარტო ეს დამრჩა. всё, ეს ადუღდა. მე არ მინდა. არა, დედასია. დედიკო გაიკეთებს ყავას. აა, ყავა. ეს რა არის ყავა? ხო დედა, ყავა. ეს შენია ყავა კიდე. ყავა, ყავა, ყავა. მომეწონა ეს ყავა. იშვიათად რო ჩვენ ნესკაფე გვქონდეს. აა, შოკოლადია. აა, იმიტომ რომ ნესკაფე უფრო ძვირია. აი, დე. ოჩა. აა. მე გავაშენებ და შენ. ხო დედა, ყავა მინდა მე. შენ შია ეს თოთი, კიდე თოთი. და ეს თქვენია ყავა. ეს შენია ყავა. ხო დედა. აი ეს დე. ეს წყალია, აი ისეთი. აი ასე დედიკო. რომ ყოველ იმაზე უნდა ამოირეცხოს. ეხა უბრალოდ ამოვავლებ და მერე გუბკით გავრეცხავ, ამათ რო გავრეცხავ მაშინ. აი ეს. დე, ყავა კაია? არ არის ყავა კაი. ბავშვებისთვის არ შეიძლება. ხო? ხო, დედა. დე, ეს შენია ყავა. აი ასე. ეცა. დე მე არა. დე მე არა. დე მე არა. კაი, შენ არა. რა თქმა უნდა, უშაქრო. იმიტომ რომ მე მივეჩვიე უკვე, კი. არ მეგონა რომ თამთა მირეკავს და მეგონა თამთა იყო და მისი ბავშვი ყოფილა და გამოვრთე ვიდეო, ამიტომ ეხაც გამოვრთე, იმიტომ რომ ისევ მათი იქნება. ხო და არ მინდა რომ სულ მისაბმელი მქონდეს ეს ვიდეო. დედო, ო ძალიან ბნელა თითქოს. აიმე. თამთა არ არის ის ალბათ, თორე მითხრა რომ გამომირთავ, მივხვდებიო რომ თუ რამეო ვიდეოს იღებ ან რამე გამომირთვეო და მივხვდებიო რომ ვიდეოს იღებო. ასე რომ მოკლედ ეს პირველად გავიკეთე ეხლა რამდენი ხნის მერე, აი ეს. იმდენი მელოცვები იყო და იმდენი თბილი კომენტარები ბავშვებს გეფიცებით. მართლა არ ველოდი ამდენს არ ველოდი. ხო და აი ძალიან გული გამithვა, ვერ წარმოიდგენთ. აი ვერ წარმოიდგენთ როგორ გული გამithვა თითოეული ადამიანის მიერ. ძალიან. კარგია, იცით რა არის კარგი, როცა ადამიანები ესე სიყვარულით და ესე თბილად არიან ერთმანეთთან, ამაზე კარგი, აი არ ვიცი თუ რამე არსებობს. აუ, გაიწიე დე! ხელი არ კრა. დე გაია? გუშინ რა ვქენი? დე გაია ეს? ხო. წუხელ, ძვირფასებო. დავჭერი ფორთოხალი მე მიყვარს ძალიან ბევრი იმითი, რა ქვია, ხილით. წუხელ დავჭერი ფორთოხალი და ამაში გავურიე. რომ ბევრი ხილი მქონოდა. ძალიან კარგია. ძალიან კარგია! ეს ქვემოთ ბისკვიტი. ანუ სიმაღლის მიხედვით ყველაზე მაღალი იყო, მაგრამ იმდენად დაამძიმა ხილმა თუ რა იყო არ ვიცი. ნახეთ, აი როგორი პატარა ჩანს და აი ზუსტად ხო გაჩვენეთ ბისკვიტები ზუსტად იყო ერთი და იგივე ზომის. კი არა, ვაიმე ადა ძალიან ხო ვერ ხარ, გადი იქეთ. წადი. ალა. წადი მეთქი. ედები ტელეფონს მიგდებ კაცო, გაიწიე. ალა. ღმერთო დიდებულო, ერთი ხუთი წუთი არ მოგასვენებს. ლავი. მაგარია ხალხო. მაგარია? დე მაგარია? მართლა რა ცხელია. ცხელია გავა. ერთს გეტყვით კიდევ. თუ არ გინდათ რომ კი იტყვით ეხა ვისაც რჩევა არ უნდა იტყვის რომ აი არასოდეს არა აქვს ჩვენს ტორტებს ან ბისკვიტს ნებისმიერს. მაგოცე. დაჟე ნამცხვარზეც კი მიგრძნია კვერცხის გულის გემო. და ყველა აი ესეთი იმისთვის რო არ გქონდეთ იმის შეგრძნება რომ თქვენს ნამცხვარს გინდათ კვერცხის გულ ტელეფონს არ მიეკარო ხო ისევ არ დამიგდო. კვერცხის გულის გემო თუ არ გინდა რომ გქონდეთ ამ ბისკვიტებში. დე არა მე. ხო ნახეთ ვიდეოც რო გადავიღე, ცედრაც გავუკეთე, ფორთოხლის წვენის ბლომად გავუკეთე, ლიმონის წვენიც გავუკეთე. აი დე ჩკილი. ღმერთია მოწმე, გოგოებმა თქვეს, რომ სადღაც 160 ლარი მივეციო ტორტსო. ერთმა გოგომ თქვა აქ ჩემთან რო იყო იმან და დე გილოცავ! ჯობიაო, აი დე გილოცავ! როგორ ჯობიაო. გილოცავ დე. ყველა იმას მეუბნება დაიწყე ეგ ბიზნესი. დე გილოცავ! მაგრამ ნახე როგორია. დე გილოცავ! მადლობა დედიკო, გაიხარე. მე რომ ვიცოდე უფრო უკეთესი მორთულობა. ის რაღაცეებიც კი არ მაქვს რომ ტრიალებს და მერე სწორად ანუ სისწორეს რო ინარჩუნე ბისკვიტი, აი ეგეც. არა, როცა არაფერი არა გაქვს, ძალიან ძნელია რომ ეს რაღაცა წამოიწყო. კი, რა თქმა უნდა, უნდა სცადო, მაგრამ მე იმიტომ არ ვიწყებ ეხა ამ ყველაფერს, რომ მინდა რამე ანუ მორთულობა ვისწავლო, რომ მერე ვინმეს არ ქონდეს რამე პრეტენზია ჩემ მიმართ. ეგ არ მიყვარს პრეტენზია ან რაღაცეები რა მოკლედ, რომ ესეთი მიდოდა და ესეთი არ გამოვიდა და ასე შემდეგ, ანუ რა ვიცი, მე უფრო ვაკეთებ ესე. გემო კი აქვს იმათზე უკეთესი, მაგრამ მე ეხა უფრო სახლურს ვეძახი, იმიტომ რომ ჩემებურია, რა ვიცი, როგორ გითხრათ. ანუ მორთულობის გამო, იმიტომ რომ ვერ გამოვპრანჭავ ჩემ ტორტებს. თუ გამოვპრანჭავ, მე ეხა ტორტს არ იყო ის მაღაზია, თორე როგორც მანამდე მქონდა ერთ დროს არ მახსოვს როდინდელი იყო, მაგრამ ვარდისფერი ტორტი პეპლებით რაღაცები. რაღაცა მსგავსის გაკეთება მინდოდა, მაგრამ არ იყო მაღაზია ღია, ამიტომ ესე დავრჩი უბრალოდ. აი ამაზე შევჯერდი. კარამელი მაგალითად შიგნითაც მინდოდა, კრემის შიგნით, მაგრამ. იმდენად დაღლილი ვიყავი და მერე ისე ვჩქარობდი, რომ ოღონდაც მომესტუმრებინა და არაფერი არ მინდოდა, სიმართლე გითხრათ ასეა და თავის სიმართლე ჯობია მე მგონი, რომ ვილაპარაკო. თუმცა ძალიან მაგარია. აი უმაგრესი ტორტი გამომივიდა ეს. მერე იქეთ რა გინდა? ფანჯარა მაქვს ღია დე. ცხელია ხალხო, კიდე არ გაცივდა. გოდის მაიკებს ვაცმე. ღამე ლოგინში მუცელი არ გამოუჩნდეს. ანუ და მუცელი. შარვალი აქ ჩვეულებრივად. სინამ რო გამოუგზა. არა, მანდ ცოტენო დედიკო გაგიფუჭდება დედიკო და არ გექნება ბოთლი. არ გადეხა მე ბოთლი. ო! მთავარი დამავიწყდა, უნდა მეთქვა. ჩემმა დედამთილმა 150 ლარი მაჩუქა. აუ. რამე იყიდეო? დე, მაგია არ დამიხარჯია. შენახული მაქვს. ჩემმა გოგომ რო დამირიცხა ისიც და ჩემი დედამთილის კიც ეს შენახული მაქვს უფრო სწორედ. აა, მოვიდა. მუხანის ბარათზეა და არა არ ამიღია ჯერჯერობით. ო ის 50 ლარიც მაქვს მუხამშარვლისთვის რომ მომცა. ხო და მერე ვიფიქრე თითქოს და შარვალი გადავიფიქრე და მერე ვიფიქრე რომ აი რამეს ვიყიდი. მაგრამ ხვალ ეხა გეგა მიგვყავს, ხვალ ორშაბათია, სამშაბათს გეგა მიგვყავს იმაზე, აი აქ მკურნალში. შაქართან დაკავშირებით. მოვიგე. დატესტვა იქნება თუ რაც იქნება საჭირო, იმას გავაკეთებთ და შევხედოთ რა როგორ იქნება იმის მიხედვით. მაგიტომაც ჯერ არ დე შენ ჩაჭრი თმა. კი, თმა დაგიჭერი, დე. შეგჭერი უფრო სწორედ, დედი. ხო, ვამბობ. ძალიან, აი აქამდე ქონდა. და ხო არ ეტყობოდა, იმდენად კულულად თმები აქ, რომ სადღაც აქამდე ემჩნევოდა. წუხე რო დავბანეთ და ყოველ დაბანაზე ვვარცხნი სპეციალურად დე მე დავბანეთ. და დე მე დავბანე. აი რკინის რო არის, გინდა რამე დაესვაროს ბავშვს თმა ან ვგულისხმობ ტილებს, წილებს და ასე შემდეგ. რაც არც ერთ, ანუ არავისთან მე მგონი რომ არ უნდა იყოს ეგ გამორიცხული. ბავშვია და შეიძლება მოყვეს ან შეიძლება თავისითაც გაუჩნდეს, რატომაც არა. ხო და მაგიტომ ვიყიდე სპეციალურად ესენი რო დაცული ყოლოდა ბავშვები, მაგრამ ყოველ დაბანაზე მაგით ვარცხნი. ძალიან მაგარი რაღაცა არის. რამე რომ გყავდეს ორივე, რაც თავში გვხვდება ხოლმე, ყველაფერი გამოაქვს. არაფერს არ ტოვებს. ამიტომაც არის ეგ სავარცხელი ძალიან კარგი. თავისი ზეთოვანი ისიც მოყვებოდა დასაბანი მაგას, მერე ანუ გაიჩერებდი, მერე დაიბან თუ რაღაცა. უფრო მეტად ადაზე გამომიყენებია კი და როგორც ეგეთი ეხლა გუშინ და გუშინ წინაც ძალიან ჩვევადა აქვს ამას მაინც ესე ან ესე იკეთებს და ან დასულ თავში ქექვა და რო დავბანეთ და გამოვაცხნი, მუხანი მიყურებდა და ეხა როგორ დავიჯერებდიო, რომ ამას რამე არ ეყოლებოდა, იმიტომ რომ ისე ცუდად და უჟმრულად იცის ამ თავში ხელის ჩაყოფა, რომ აი გაგაგიჟებს ადამიანს. არ შევჭამე ჯერ. იმდენი შოკოლადი არ უნდა გეჭამა და კი, დედიკო, ეხა რა გინდა შენ? საცივი ღომი? დე მე საცივი მინდა. შევათქო ღომი? დე მე საცივი მინდა. თუ გინდა წვნიანიც. მე მინდა საცივი. ძროხის ხორცისგან. დე გაძიე. აბა რა გინდა? შენ რა გინდა? საცივი. ტელეფონი არ და საცივი და ჩემ და გათბილა. საცივი და ღომი გავაცხელო თორე. საცივი არ თბება. მოდი ჩემ. დე. ხო დე. მესკე მოვედი. ახ, მიდი აბა ლექსი მოყევი. ია. ალა. შების იმას, მათლა იმას. ჩალის ჩვემა გვაჰალე. მალე კაკლის პატარები. ყოჩაღ! ეს არის ის ლექსი ბაღში რომ ისცეს. აბა მეორე. ენძელა და ია. ფანჯრია. ჩავიჩენ. მოყევი. ჩამოვარდა. ჩამოვარდა. ია? ია, ია, ია. ფაინდოშია. ჩამოვარდა ია. გაბა გაეჰია. ნოტივი ჰაია. აჰასკიჰიდია. მე ახალი. არ მინდა ძველი მიჩენია. ყოჩაღ დედიკოს მაგარი გოგო ხარ შენ. ჩემი ძმა ბელბელო. გაგიკეთებდე? დი ეს ახალია. ყველა მეუბნებოდა იმაზე მაინც ძვირფასებო, რომ ის ძველი თმა ქვემოთ რაც აქვს მოაჭერიო. ხო და და ძმა ჯაჟილი. შევინახე, როგორც გოდესი მაქვს შენახული, გეგაზე არ მაქვს შენახული და არ ვიცი რატომ, იმიტომ რომ მე მგონი კი არა. ია, ია, ია. ხო დედა, ყოჩაღ. მუხამ სალონში წაიყვანა და იქედან არ წამოუღია. დაიღალე? რატო? ეხა არ ადექი რამ დაგღალა? არა, არა. აი, არ იჩხუბოთ. არ იჩხუბო, იჯდეს დე ჩემთან. რა გინდა შენ, რამე გინდა? ჩაიპული? ჩაი ავადუღებ. კარაქიანი პური არ გინდა? დე გამიცი. კი, მოიტანე, მიდი ეგეთ ხო მე დაგიდე. მინდა, მე მინდა. ია, ია, ია. პრინცესა ჩამოვარდა ია. გაბა ნოტივი ფაინდოშია. ჩამოვარდა ია. გაბა ნოტივი ჰაია. აჰასკიჰიდია. მე ახალი. არ მინდა ძველი მიჩენია. და ბოლოს კი მივიღეთ. მაგარი გოგო ხარ. ცი, ცი, ცი. ცი, ცი, ცი. ვესკი არ ვიცი. მოდი მამიკო, წყვილი არ იცის. წყვილი ამიცის. ო მაგარია ხალხო. მაგარია წყვილი. ტოტი მაგარია. ე მაგარია ტოტი. შენ გაჩქერე ეს? მე გავაცხელე ტორტი. ხო, შენც გაჩქერე, შენც. შეჭამ? მიდი რა. არის შავი ეს. და მერე მე შეძ. დედიკო, მას რატო შლი? აი ასე კოვზი უნდა გეჭიროს, აი ასე. კაქია? დე აი. ვინც მაჭამე და ერთი. მე კრემიანი მინდა. რა? კრემიანი. მაჭამე ერთი ლუკმა. მომეცი? ხილიანი და კრემიანი. შენ ხილი არ გინდა. It's wrong. I didn't know that. Yeah. What? Yes. კოვზი მიიხმარე, კოვზი. ჭამე, დე. დაიწყო. ხილი არ უყვარს. დაია, დათი. და შენ გაჩქერე ტოტი. გამოვაცხე. წავედი ახლა ძვირფასებო. მოითმევს აქ. მოდი მე გაჭამო. კივი შეხურა? ძალიან შივია. ნუ, ვიცი. აი არა! გაჭმევ, აქ კივია და ის არ ჭამო, მერე აქეთ გაჟრიალებს, როგორც ეხა გააკეთე. აი ესე დე. წავედი ძვირფასებო, ეხა ბავშვებსაც მივხედო. დროებით კიდევ და კიდევ უღრმესი მადლობა. გისურვებთ მშვიდობიან დღეს, პოზიტიურს და ნაყოფიერს, რაც მთავარია. დე აი ასე. კი დედაჭა, შეგერბოზდე. ბედნიერად.